მოგესალმებით, მეგობრებო, მოტობურთი ლილო არენაზია. Მოვედით დაპირებული ინტერვიუის ჩასაწერად მეულუდ მელაძესთან. Ახლა გადავიგნაცვლებთ მასთან და ვისაუბრებთ ბევრ საინტერესო თემებზე. Ჩვენ გვაინტერესებს პირველი ფორმულა 1 რა ხდის განსაკუთრებულ სპორტის სახეობად, რატო ყოფნას ამდენი გულშემატკივარი და ჩვენ რა სურჩათ გულშემატკივარს რომ კიდევ უფრო აქტიურად რატომ უნდა უყურო. Ну, формула 1 гинда, ар гинда, майнц умаглесим цорвалия, автоспорти, именно, ро. Полазе магали сичкария, полазе зустия. Да, ну, полазе звирия, ра. Полазе айрас цорвалия, сайта мкрда царда миудге, амитомас айс гасакутра. Ну, твес рекомендациас уцевт, ро гушеватго метат ихос чартфули, хо, упо популярули хдеба нелела. Ке, именно ро საქართველოს ნაკლებად იყო პოპულარული რა და იმიტომ რომ უკვე სოციალური ქსელები ძალიან აქტიური გახდა, იმიტომ რომ ტელევიზიას წვდომა მიეცა და ასე შემდეგ. უფრო უფრო მეტი გულშემატკივარი ჩაერთო, იმიტომ რომ ბევრი ქვეყნია, რომლის ცოდნაც უკვე გაძლევს საშუალებას, რომ მეტი ინტერესი უყურო. თქვენ თუ გყავთ სამყარელი საჯინიბო ან ბოლელი, ვისაც უყურებთ ახლა ამ ეტაპზე, თუ ადევნებთ ფალკურს? Ну, оно монослёс, чем, чем. Сагул шематкевро объектები, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ და სუბიექტები, იმიტომ რომ ანუ ძველი ეპოქის მრბოლები რო მიყარდა, ну, სენას ეპოქა და ну, სენა, მერე შუმახერი, იმიტომ რომ ის ბოლიდები გაცლებით რთული სამართავი იყო და მეტად იყო დამოკიდებული მაინც მრბოლებს. თანამედროვე ბოლიდები მაინც ინჟინერული ან კონსტრუქციული ობობანა უფრო არის, ვიდრე მრბოლელების, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ არაფერ არ ვაკნინებ ბურბოლელს, იმიტომ რომ ფორმულა 1-ის მარკა ურთულესია. და შესაბამისად იმდომას მონაცვლებს, ანუ ახალგაზრდები რომ გამოჩნდებიან ხოლმე, იმის მიხედვით ვინ როგორ გამოიჩენს თავს გულშემატკივარს, ანუ ჰემილტონი იყო მაინც ფავორიტი, იმიტომ რომ ზღვარს მიღმა მართვა შეუძლია, ანუ ისიათ შეუძლია ზღვარს მიღმა მართვა, ესეთი არის. თანამედროვეობაში უკან ბევრი არ არის ესეთი. Да, იმიტომაც ფერსტაპენს გულშემატკივრობდი შემდეგ, მაგრამ ფერსტაპენმა როგორც პიროვნება ცოტა გაწყენა. კი, ძალიან ძალიან გამანაწყენა ოდინსეს და ამიტომ აღარ გულშემატკივრობ ფერსტაპენს და ისევ დაუბრუნდი ჰემილტონს, მაგრამ იმიტომ რომ მოუგოს ფერსტაპენს. ესე იგი, აი 90-იანი წლების ცნობილი ავარიის შემდეგ აიტონ სენა როცა დაიღუპა, განსაკუთრებულად ფორმულა 1-მა გააკეთა აქცენტი უსაფრთხოებაზე და ცდილობს რომ აჩელება უსაფრთხო გახადოს ბოლადა. აი თქვენს ამ კუთხით უსაფრთხოებაზე როგორც პროფესიონალი რას გეტყვით? რამდენად მნიშვნელოვანი არის თავის თავად, მაგრამ აი დამატებით რამე უთხრათ გულშემატკივრას კიდევ. ხო, ну უსაფრთხოება მაინც პირველ რიგში არ არ უნდა იყოს, იმიტომ რომ იყო პერიოდი ფორმულა 1-ში, ხო, ну აიტონ სენა, მაგრამ ჯგუფი B არსებობდა ესეთ რალიში. სადაც არანაირ შეზღუდვა არ იყო და ტენიდნენ და ტენიდნენ სიმძლავრეს ზრავში და ამჩატებდნენ და ამჩატებდნენ ავტომობილებს და უზომოსი ჩქარეთ დადიოდნენ. ან 200 მიღმა იყო სუსიჩქარე და კანიონებში, ტყეებში, ღრეებში, ანუ იქ უწევდა ციარული და ძალიან ბევრი იყო, ანუ მსხვერპლი იყო ძალიან დიდი. ანუ როგორც გულშემატკივარში, იმიტომ რომ გულშემატკივარსაც უნდა რომ ანქანა შეხებოდა, იქამდე ჩასულიყო. ხო, გზამდე და ანუ შეხება ითვლებოდა ძალიან მაგარ რაღაცა. თუ შენ რალის მანქანა შეხებოდი და ბოლელია ხო, რაღაცა მომენტში მართვა შეიძლება დაკარგოს მანას და ძალიან ბევრი ტრაგედია მოხდა, ამიტომ რო არ გაუქმებული იყო საერთოდ ავტოსპორტი როგორც სპორტის სახეობა, გადაერთო საერთაშორისო ავტომობილო ფედერაცია თავიდან ბოლომდე უსაფრთხოებაზე და დღევანდელობაში უკვე ფორმულა 1-ის ტექნოლოგიებს, და ტექნოლოგიებსაც ფორმულა 1 იყენებს. ინსტიტუტი აქვს სპეციალური ამისთვის, ფიას, ფია ინსტიტუტ პირდაპირ ესე ქვია. იყენებს უკვე NASA-ს, სპირიტით, ანუ NASA-სგან კი არიღებენ, NASA იყენებს ფორმულა 1-ის ტექნოლოგიებს. კი ბატონო. აი ხან გვინდა გითხრათ, როგორც აი პროფესორმა მძღოლმა ეს მარტივად ჩანს თითქოს როგორ საჭირო ნატრიალ, მაგრამ აი რა ფიზიკური და ფსიქოლოგიური დატვირთვასთან არის და ასოცირდება ეს ყველაფერი პერიოდოსით ან ვარჯიშები და ასე შემდეგ, რომ მოგვიყვეთ. ძალიან დიდი შრომა, მოდი აქედან დავიწყებ. ესე არ არის რა, რომ დავჯექი და ყველა ხო, აი მაგიტო ვიძახ, რომ გულშემატკივარი თითქოს ყველა მაგარია და ყველა ატარებს, ეგრე არ არის. კი, გულშემატკივარი საბოლოო პროდუქტს ხედავს, ბოლოს და შეჯიბზე მოდის, მაგრამ რამხელა შრომადებს ამის უკან, რამხელა ფინანსები ამას ვერ ხედავს, თუმცა ანუ ასოციაცია ესეთია, რომ
მხოლოდ საჭესატრიალებ, მაგრამ ეგრე არ არის ფიზიკურად, ძალიან ფორმაში უნდა იყო ფიზიკურად, იმიტომ რომ გლის ყველა კუნთის ყველა ნიუანსი თავდაპირველად ჩართული და ფსიქოლოგიურადაც თავდაპირველად ჩართულია. ალბათ ყველა ვიცით, რომ ყველას მოსვლია რაღაცა კამათი მაინც, ნუ ჩხუბი ან რაღაცა მსგავსი. Da, ყველა ვიცით, რომ წამიერა დიღლები, იმიტომ რომ ფსიქოლოგიური წნეხი იმხელა. აქაც ესე არბოლის დროს ფსიქოლოგიური წნეხი იმხელა, რომ ფიზიკური შრომა სულ ცოტაც რომ იყოს გლის, არა და ცოტა არ არის, აქაც ძალიან დიდი შრომაა და ვისაც ერთი ტესტი მაინც ჩაუტარებია. Da, gătuit am testat modul cu alam, tavis și autobus, ceata, nu se zice, am dunas, mama automobil și problema are. Uzda atam i-a nit chartos, uzda atam i-a, uzda atam și e s-a dus ram din jur, mua hrep, s-a cis, volum de ichid, da, da, trei ale. Ne, tu e tanga, ulu, mă gândesc, da, stii, da, da, li-a tulia, trame, da, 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 Ramkhela fizikuri jafa. Ai romo viqet Miloarenashi sakebs aidan gachta idea rasimsakhureba ris gaketeba ginat da bevi ragatsebi daimata me ro bolos akviqavi da ai ubraut romo vides visats uqvars autor bola ramo sakhevas miigebs tkvendan. Miloarenas kon. Miloarenas ideas ro gekitkebian kolme rodis gachta ro gachta. Ну, да, чаугрумавди мере ам пасухс ра, ну, рагаза фикробди холмо сайдан гачта марта эзе. Витқиро чемтан ата дайбада, ану, рас цнубиеребаши, рас махсовс, ану мехсиереба садан қопли, су фикробди эсети рагаз сивцезе да су хвецавди, ану бавшо да хвецавди, рогори икнебода эс сивце. Да, ра икнебода амаши исети рас чемнаир халхс мизидавда. Da, sorat imitomas aris, ro izrdeba da izrdeba, anu pirveli rats umnishnolovanesi iqo, es iqo asfaltis safari, mravali konfiguratsiit, ro nebismier sheezleboda tavis avtomobili shemusuliqo da tavis tavi enakha, anu mosakhoshi avtomobili da tavis tavi ertmanetan sheemotsvebina. Ak ekhla esea, es Miloarena, anu nebismier sheudla movides tavis avtomobili mteli dghe 25 larighis mkholod, ese simboluria, imitoro მე თანაც რაც მინდოდა რომ ყოფილიყო სადმე რომ მისულიყავი და აი ესე სადმე შევედი მთელი დღე გავერთე თუ იყო ამის შანსი ეს შანსიშეს დიე შანსი ანუ მივეცი ხალხს შეუძლიათ მოვიდნენ და გაერთონ და იმიტომ რომ ანუ ყოველას მაინც თუ ისაც თავის ავტომობილი არ ყავს ან ყავს მაგრამ თავის ავტომობილის დატანჯვა არ უნდა სხვა რა სერვის შეიძლებაოდა რომ ყოფილიყო არა რთულია ავტომობილები ასე თუ ისე ყველა მაინც ზიანდება შემოვიტანე დამატებითად ეს კარტინგები. ანუ კარტინგი არის რა? ანუ კარტინგი არის, რაც თავიდან ბოლომდე გაძლევს ყველანაირ შეგრძნებას, მოსახოს გადიხარ თავიდან ბოლომდე და თან შეგიძლია რომ უკიდეგანოდ გრძელ დროში გაიწელოს. ანუ საღამოს 6-დან ღამის 1 საათამდეა კარტინგები. დღესაც განათებებს ამონტაჟებს და აქ მაგიზულის რომ ღამე ყველა შეძლოს და თან გრილა ღამე, მითუმეტეს ზაფხულის პერიოდში და თან, იმიტომ რომ ნუ ღამე უნდა ყველას რაღაცა გაკეთოს, ანუ ჩემნაირ ხალხს, ჩემნაირ ავატყოფებს. ხო, უნდა თუ დღე ძინავთ, ანუ ღამე უნდა თუ გამოვიდნენ და რაღაცა შეესწიონ, კი ბატონო, მოვიდნენ და გაერთონ ამდენი ცუდად. კი ბატონო, კარგი, ახლა თქვენზე რომ მოგვიყვეთ, თქვენ როგორ ჩაგითრიათ ამ სპორტმა, იმიტომ რომ ახალგაზრდობაში სამბოთი იყავით, ხო, დაკავებული და საკმაოდ წარმატებულად. აი, როგორ გადმოერთეთ, რა იყო ეს განმაპირობებელი ფაქტორი რომ აქეთ წამოხვედით. ბავშვობიდან, ну ბავშვობიდან როგორც ვთქვი, უკვე ლილვარნასთან ერთად, ანუ ეს ჩემში რო იყო, ჩემში ცხოვრობდა ეს, ანუ ბრმოლელი ცხოვრობდა ჩემში, შიგნით, ანუ მეორე ეს. რაღაცა შეიძლება აკეთებდით, მაგრამ? კი, ანუ იმიტომ მოჭიდა იმიტომ გავხდი, რომ ანუ ოჯახის წევრებს უბრალოდ დავაზუსტო, ანუ мама ჩემს უნდა რომ ყოფილიყავ მოჭიდავე. Da, მთელი თავისი ჩაედო ჩემში ეს მართულება უნდა რომ უბრალოდ ყოფილიყავ მოჭიდავე. ამიტომაც რადგან იმას უნდოდა. ესეთი გასულა ქონდა რა, გარიგება, ანუ მე მყავდა მოტოციკლეტები, ველოსიპედები, მანქანები, ყველაფერი რაც მინდოდა. ოღონდ დღედაღამებიდან მე ვარჯიშა და ყოფილიყავ წარმატებული მოჭიდავე. ესეც გამოვიდა. დღედაღამე ვარჯიშობდი, თუმცა ეს ვარჯიშები ახლაც მადგება. ვარჯიშობდი, პირველი ევროპის ჩემპიონატი დამოუკიდებელი გახდა საქართველოს ევროპის ჩემპიონატზე სამბისტებს უგვიწია წასვლა და პირველი, ანუ იმიტომ რომ სუბუგიწონა მე ვიყავი, პირველი ევროპის ჩემპიონი ვარ საქართველოსთან, დამოუკიდებელი საქართველოსთან. დარწმუნებული ვარ, ბევრს არიცის და ეხლა შეიძლება პირველად ჩვენი ეთერიდან გაიგონ ეს ამბავი. ხო, და ავტოსპორტში რა შეეხება, როგორ მოხვდი? 27 წელს ვიყავი, ძალიან დიდი ვიყავი, მიუხედავად იმისა, მთელი ცხოვრება ვიდოდა რომ მრბოლელი ყოფილიყავი.
ძალიან დიდი ვიყავი და ქუჩაში კამათმა და ჩემს იჯიუდემ და პრინციპულობა მომიყანა საბოლოო ჯამში მრბოლობამ და ნუ ქუჩაში ვიკამათე არამე გაგასტრება არამე მე მრბოლელი ვარ შე რა იცი და რაღაც ესეთი და მეთქი ვიდას ხე რა იცი წავედი ვიპოვე საავტომობილო ფედერაცია და მეთქი როგორ გავხდე მრბოლელი მითხარ როგორ გავხდე მრბოლელი მაშინ რთული გზა იყო ორი წელი დავხარჯე იმისთვის რომ მრბოლელი გამختارიყავი და როგორმე შეჯიბზე გამოსულიყავი და დღეს იმიტომ რომ სათავეებში მე თვითონ ვარ ყველანაირი გზა გავამარტივე მრბოლელი თუ გინდა რომ გავხდეთ ეგრევე შეგვიძლია სამყაროში შეჯიბზე გამოვიდეთ გვაჩვენოთ რომ მაგარი ან პირველი სამყაროში შეჯიბზე იგებ ეგრევე პროფესიონალზე შეგიძლია მოითხოვო ან ორჯერ გავხვალ საპროფესიონალზე ეგრევე ან ხუთჯერ უბრალოდ გამოხვალ და შეგიძლია ლიცენზია მოითხოვო ან სკოლა გაიარო სკოლას არსებობს და ჩააბარო სკოლის გამოცდა და მიიღო ლიცენზია. მოკლედ, თუ ვინც უნდა რომ მრბოლელი გახდეს, მშობლებს ვეთქვი რომ არ არის ისეთ საფრთხის შემცველი როგორც ადრე იყო, იმიტომ რომ თანამედროვე ავტომობილები ძალიან კარგადაა დაცული, მით უმეტეს სარბოლო ავტომობილები. თუ ვინც უნდა რომ მრბოლელი გახდეს, შვილებს ნუ გავაჩერებთ, მე 27 წელსაც მოვედი, მაგრამ მაინც მოვედი რბოლაზე. ნუ გავაჩერებთ პირიქით, ადრევე მოვიყვანოთ, იმიტომ რომ აქ დაიხარჯონ და არასადღაც ქუჩაში. ბატონო. აი მაშინ ეს თემა რო გავავრცელოთ, აი რამდენად შეუძლია საქართველოში დამწყებ რბოლერს რო აი მიყვეს და აი ფორმულა 1-ის ეტაპამდე რომ მივიდეს, რამდენად ვაძლევთ ამის საშუალებას? ფორმულა 1 არ მინდა რომ ვინმე მოვათქვა. ანუ ფორმულა 1 ეტაპის არის უძულესი. იმიტომ რომ ქართული რეალობა და ქართული ბიუჯეტები უბრალოდ ფიზიკურად ვერ წვდება. იმიტომ რომ მარტო წრფნა, ანუ ესეთ შიდა ლოკალურ სივრცეში არ ყოფნის, ანუ არსებობს რა თქმა უნდა გზა. შეიძლება ჩვენი კარტინგისტები მაგალითად ბავშვები მსოფლიო ჩემპიონატზე, ევროპის ჩემპიონატზე საკმაოდ შედეგიანად დადიან და შეიძლება გაუმართლოს რომელიმე მათგანს და მოხდეს რამე, როცა იქნება სპეციალური პროგრამები არის ხოლმე რომელიმე პროგრამაში, მაგრამ იქაც მე რომ უნდა გაუმართლოს, რომ ათასობით ბავშვი გაძრეს და მოხდეს განსაკუთრებულთა პროგრამაში, მე კიდე უფრო მაღალ იმაში, მე ფორმულა 3-ზე და ასე შემდეგ და ან ბევრი გამართლება და ბევრი ფინანსები გინდა. ამიტომ ქართულ რეალობაში თუ ძალიან უნდა ცდას რა უდგას წინ, შეიძლება ამ ყველაფერმა გამართლოს და გზა გაიარო და მოხდე ფორმულა 1-ში, მაგრამ ქართულ რეალობაში, იმიტომ რომ რთული იყო ფორმულა 1-ში მოხვედრა, რაც ჩვენთან ძალიან ახლოს იყო და რაც გვაქვს იმის შანსი უკვე რომ ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონატი ყავდეს სხვა მიმართულებაში და დრიფტ სკულის სხვა შემთხვევაში, მაგიტომაც ავიღეთ და აქცენტი გავაკეთეთ დრიფტზე. ესეთი ავტოდრომი, რომელიც თავიდან ბოლომდე მოწყობილია დრიფტისთვის, არსად მსოფლიოში არ არის. ანუ ყველაზე წინ ვართ ამ შემთხვევაში. ბევრი ახალგაზრდა ვარჯიშობს და შეჯიბრებებიც ისეთი ფორმატის გავაკეთე, რომ პროფესიონალებს და მოყვარულებს ერთმანეთთან შეგვიძლია შეჯიბრი, რაც ძალიან სწრაფად ზრდის სამოყვარულო სექტორს და ეს იმას ნიშნავს, რომ რამოდენიმე წელიწადში უკვე ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატის დრიფტში გვეყოლება. ძალიან და პატარებს უკვე შანსი 13 წლის მოსწავლეებს ყავს, ან 12 წლის ვიწყებ მოსწავლეებს მზადებას. 13 წლის მოსწავლეებს ყავს, ვისაც უკვე ყავს დრიფტის ავტომობილი, ძალიან მალე უკვე ჩვენთან ერთად იომებენ და ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს გამართლებით. ასე რომ ფორმულა 1 კარგია, ვისაც აქვს მაინც სურვილი გინდა თუ არა ფორმულა 1 შესაბამის ახსრებით, იმიტომ რომ ძალიან ძვირიჯდება კიდევ ერთხელ. ფინანსებთანაა ძირითადად. რატომაც არა, სადოს და ჩვენ თავიდან ბოლომდე გვერდში დაუდგებით მე პირადად, პერსონალურ პერსონალი ვქნები, გვერდში დაუდგები რომ იქნებ ამ შემდეგს მივახციოთ. არ მინდა რომ რაღაც უტოპიაში იყოს, მაგრამ თუ უფრო ესეთი მიწიერი ვიქნებით, მაშინ გვაქვს სახეობები, რომელშიც უფრო მარტივია შედეგის მიღწევა. ბატონობელოთ, აი რამდენად ახლა ჩვენთან ქალაქში, განსაკუთრებით დედაქალაქში ძალიან რთული სიტუაციაა გადაადგილების მიხედვით, თუ საცობებია და ასე შემდეგ და ეს ძირითადად ტრასების მოუწყობლობის ბრალია თუ მძღოლები არ აქვს სათანადო და აი დამწყებ მძღოლებს რას ურჩევთ და ზოგადად რას იტყვით, აი როგორია კარგი მძღოლი, როგორ თქვენ როგორ თვლით კარგ მძღოლს? რომელი პუნქტიც არ უნდა ჩამოთვალო, ნებისმიერას კი თავში მოგივა, ყველაფერს ბრალი იქნება, გარწმუნდებ, იმიტომ რომ ძალიან დაკარგული გვაქვს ეს სფერო ქვეყანაში მთლიანად და აგიხსნი რას გულისხმობ ამ შემთხვევაში. არ არსებობს სკოლების ლიცენზირება. სკოლები ნებისმიერის შეუძლია გახსნა სკოლა და ასწავლოს. არ არსებობს საგამოცდო სისტემა, ისეთი როგორიც ანუ დახვეწილი სისტემა, ანუ ქალაქში ეხლაღა გავიტანეთ გამოცდები და ისიც ჯერს უყოფილი არ არის. არ არსებობს ბაღებში და სკოლებში განათლება ამ მიმართულებით, ან საგზაო სამსახურების მიმართულებით.
Da, მეორე მხარეს არ არსებობს განათლების მიმართულება, რომ გზები როგორ უნდა იყოს მოწყობილი, მაგ მიმართულება არ შეგნიშნები როგორ უნდა. Ანუ რეალურად ალალბეძე ვარ ეხლა მიდობილი, ამიტომ ყველაფერი ერთად არის პრობლემა. Ანუ ყველაფერი აბსოლუტურად ერთად არის პრობლემა და ყველაფერი არის მოსაგვარებელი და რაც რო გვიან დავიწყებთ ამის მოგვარებას, მე პირადად ვიმუშავე ჩემს კოლეგებთან და 300 ფურსლიანი ნამუშევარი დევს პარლამენტში განსახილულად, რომელიც არ განხილულა და ბევრს დავაფტრო ეს განხილოს როგორ უნდა იყოს, ანუ თავიდან ბოლომდე აწყობილი ეს უკვე დევს და ავიღეთ მთელი საუკეთესო მაგალითები, რაც კი ირგვლივ ქვეყნებს აქვს ევროპას, ამერიკას, ყველას და საუკეთესო არის დაწერილი, შეგვიძლია უბრალოდ ავიღო და კარგით დავიწყოთ, მაგრამ ჯერ არ გვაქვს ეს ყველაფერი, ამიტომ არის ეს პრობლემა და უბრალოდ ერთი განმარტება რო გითხრა, რაც ნიშნავს კარგი ბრძოლი. Cargul გოლდიშავ ძღოლს, რომელსაც ვერ ამჩნევენ. ვერ ხედავენ. Ანუ უხილავი მძღოლი არის კარგი მძღოლი, იმიტომ რომ ისე უნდა მართო ავტომობილი, ჩქარა ნელა მნიშვნელობა არ აქვს ისე, რომ დინამიკაში ზუსტად იყო მორგებული და არავისთვის არ იყო ხორც მეტი, არც ნელი ხალხისთვის, არც ჩქარი ხალხისთვის. Ანუ კარგი მძღოლი არის უხილავი მძღოლი. კი ბატონო. თქვენ ხართ ავტოფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი. Da, i-am denat, ai gzebis moțcovaze și racem hodi, atunci când îi postezi socialul să și i-am denat, i reben ce websan, i-am denat, hart chartuli am hrib. M-am dat cartuli, agzrda mentalul bara, ca să-i gușli, să mă des, să-i uit cum e doroc. Discal hibins, impoziția se mohda. Vizat, avalia, roies probleme, muagvaros, ho, cartuli ambiții italiane, ambiții urebiariane, am dat rovi, ca să არჩევა მისცეს, ნუ რა ხერხითაც ვახერხებ ხოლმე ამრჩევებს, მაინც როგორღაც ვაწვი, რაღაცეები მაინც ხდება ხოლმე რაღაცების გათვალისწინება, იმიტომ რომ ბევრ ხრიკს მიმართავ, ახლა არ გავამხელ რა ხრიკებს მიმართავ, როგორ მივაწვი, ისე რომ მისაღები იყოს ამ ხალხისთვის, მაგრამ ნუ ცოტაა ესე, რა თქმა უნდა, ანუ ამ ხრიკებით გაკეთებული საქმე ბევრი ვერ იქნება, რა თქმა უნდა, წინ ვერ მივდივარ სამწუხაროდ და მაგრამ კიდევ ერთხელ თქვენ მეშვეობითაც დავაფიქსირებ, ყოველთვის ვაფიქსირებ. გამოვიდენეთ აბსოლუტურად ფასოთ იმისთვის, რომ ჩემი გამოცდილება და ცოდნა როგორღაც ქუჩებში გადავიტანოთ. ძალიან დიდი მადლობა, სასიამოვნო იყო თქვენთან შეხვედრა და იმედია კიდე მომავალში შევხვდებით და იმედია ძალიან ბევრი ადამიანი ჩაერთვება და მოვა და ისარგებლებს ამ კარგი სივრცით, რაც თქვენ გააკეთეთ. მადლობა თქვენ. გაიხარეთ. ეს ხო მოტობურთი და ჩვენი პირველი სტუმარი ბატონი მელუდ მელაძე. მადლობა.